გადაწყვეტილებას, რომლითაც საქართველოს ევროკომისიის მიერ მიცემული 12 რეკომენდაციის შესასრულებელი ვადა 2023 წლამდე გაუხანგრძლივდა, დღეს პოლიტიკოსები აფასებენ. ოპოზიციაში ამბობენ, რომ თარიღის გადაწევა მართველი გუნდის ანტიდასავლური რიტორიკის შედეგია და ეს ქართულ ოცნებას რეკომენდაციების შესრულების პასუხისგებლობას არ უხსნის. ამბობენ იმასაც, რომ დასავლეთმა ვადების გადაწევით საქართველოში პოლიტიკური ტემპერატურის დაწევასაც და რათა თავიდან აიცილონ ქვეყანაში პოლიტიკური სპეკულაციები, როგორიც არის ქვეყნის ომში ჩართვის მცდელობა და რევოლუციური სცენარის განვითარება. ოპოზიციური პარტიები კი ფიქრობენ, რომ თარიღის გადავადებამ შესაძლოა ხელი შეუწყოს პოლიტიკურ მხარეებს შორის შეთანხმებასაც. მართულ გუნდში კი თქვეს, რომ ხელისუფლება ევროკომისიის რეკომენდაციების შესრულების პროცესს კარგად უძღვება, კარი გაიღო თანამშრომლობისათვის და ერთობლივი მუშაობით დეპოლარიზაციის საკითხიც გადაიჭრება. 2023 წელს მოხდება ჩვენი კანდიდატის სტატუსის განხილვა, ვადა გადაიწევს. აქედან გამომდინარე, ჩვენ პოზიციას არ ვცვლით, ჩვენ დეკემბრის თვისთვის, რაც ჩვენზე დამოკიდებულია, ყველა იმ რეკომენდაციას შევასრულებთ სრულად და მივაწვდით ევროკომისიას. მერე უკვე ევროკომისიაზე იქნება დამოკიდებული. მოგწევს უფრო სწრაფად, თუ მაინც და მაინც 2023 წელს დაელოდებ. თუ დეკემბერში საქართველოს ყველა რეფორმა ექნება შესრულებული, ზედმიწევნით იქნება მხოლოდ პროცედურა. თქვენ 23 წელს იმას გულისხმობთ, რომ შეიძლება იანვრის 15-ში ან 20-ში იყოს იმ ევროსაბჭოს გადაწყვეტილება. ეს როდის იქნება დამოკიდებული არის იმ საკითხზე, ჩვენ როდის შევასრულებთ რეფორმებს. ჩვენ არ უნდა დაველოდოთ 23 წელს და უახლოეს ვადაში პირობების შესრულების კვალდაკვალ მოვიპოვოთ ავტომატურად კანდიდატის სტატუსი. ეს წაადგება ჩვენს ეკონომიკას, წაადგება ჩვენს მოსახლეობას, მოსახლეობის ინტერესებს, ამიტომ მოქმედება დროული უნდა იყოს, მათ შორის რიგარეშესიდან დაწყებული, პირველი ამან დამთავრებული, ჩვენ უნდა შევძლოთ 12 პუნქტიანი გეგმის შესრულება. მათ დაინახეს, რომ ამ მოკლე ვადაში შეთანხმების რესურსი არ არის და ეს ვადა არ უნდა იყოს გამოყენებული რაღაც წნეხის ფორმა უნდა კონდეს ამ პროცესის მიმართ. აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ სწორი გადაწყვეტილებაა, რომ ვადა გაგრძელდება.